მთავარი შაბათს ბრუნდება პირდაპირ ეთერში. კიბო განაჩენი არ არის, მაგრამ ქართველი ექიმების მცდარი დიაგნოზი და შემდეგ დანიშნული მკურნალობის კურსი ნამდვილად შეიძლება აღმოჩნდეს საბედისწერო. 37 წლის პაციენტმა ერთ-ერთ კლინიკას ფეხის ტკივილით მიაკითხა, სულ ცოტა ხანში კი გადაუდებელი ოპერაციაც დაუნიშნეს და სიმსივნის უმძიმესი დიაგნოზიც დაუსვეს. დაიწყო ვერაგ დაავადებასთან ბრძოლის გრძელი და მტკივნეული გზა. უმძიმეს ფსიქოლოგიურ სტრესთან ერთად დაინიშნა ქიმიოთერაპიის 18 კურსი, მაგრამ როგორც საბოლოოდ აღმოჩნდა, სულ ტყუილად. ევროპელ სპეციალისტებთან გადამოწმების შემდეგ გაირკვა, რომ სრულიად ჯანმრთელი ადამიანი ექიმებმა უბრალოდ სასიკვდილოდ გაიმეტეს. ახლა გასარკვევია რატომ, რა მოტივაციით. მითხრეს, რომ ქალბატონო, თქვენ არა გაქვთ, თქვენ ძმას არ აქვს დამამშვიდებელი დიაგნოზი, მას აქვს ავთვისებიანი სიმსივნე. პირველი ჩემი რეაქცია იყო გაოგნება. ერთმა უმძიმესმა დიაგნოზმა ბალახაძეების ოჯახისთვის მთელი ცხოვრება შეცვალა. 37 წლის მამაკაცი უროლოგიის ეროვნულ ცენტრში ფეხის ტკივილის გამო მიიყვანეს. ექიმებთან კონსულტაციის შემდეგ უთხრეს, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა მცირე ქირურგიული ჩარევით მოგვარდებოდა და ოპერაცია დაუნიშნეს. ვითხრეს, რომ არის რაღაცა მილიმეტრნახევრიანი წანაზარდი, რომელიც უნდა გაიკეთო ოპერაცია. არის 15 წუთიანი ოპერაცია, დიდი არაფერი, დილით მოხვალ, საღამოს წახვალთ, ხო? მაგრამ მეუბნები, რომ მე რის გამოც მოვედი მეთქი ეს ტკივილი, ხო? ეს რჩება ვეუბნები, მე ეს საერთოდ არ მაწუხებს, ხო? ექიმისგან ვიღებ ესეთ პასუხს, აი სიტყვა სიტყვით ვამბობ რა. არის რაღაცები, რაც უნდა დაიკიდო. მანაგაძის სახელობის უროლოგიის ეროვნულ ცენტრში პაციენტი ბალახაძის ოპერაცია მალევე ჩაინიშნა. ქირურგიული პროცედურის წინ ვალერი ბალახაძეს წინასაოპერაციო კვლევები დაუნიშნეს. უროლოგის კონსულტაციის და ლაბორატორიული კვლევების შემდეგ მას შარდის ბუშტის ციტოლოგიური და ულტრასონოგრაფიული კვლევა ჩაუტარეს. მაშინ ექიმებმა უფრო საფუძვლიანი გამოკვლევები საჭიროდ აღარ ჩათვალეს. ექიმთა ჯგუფი მანაგაძის უროლოგიის ცენტრიდან მორფოლოგის დასკვნას ენდო. ჩვენ უნდა მოგახსენოთ, არანაირი საფუძველი არ გვაქვს, არ დავეყრდო ჩვენი ლაბორატორიის დასკვნა. 37 წლის მამაკაცის მორფოლოგიური კვლევის დოკუმენტში პირდაპირ წერია, რომ პაციენტს შარდის ბუშტის სიმსივნე აქვს. მანამდე მედიკოსებს, როგორც პაციენტის ოჯახი ამბობს, უმძიმესი დიაგნოზის შესახებ არაფერი უთქვამთ. მხოლოდ ოპერაციის შემდეგ გააგებინეს, რომ ვალერი ბალახაძეს მძიმე გზის გავლა მოუწევდა მომაკვდინებელ დაავადებასთან საბრძოლველად. მითხრეს, რომ ძალიან რთული დიაგნოზიაო, მას ყოველ 3 თვეში, 6 თვეშიო კატე უნდა გადაუღოთო, იქ ანალიზები უნდა ატაროთო, ქიმიოთერაპია უნდა დაიწყოთო. ქვევით ჩამოვედით და არ მინდოდა, რომ დედას და დეიდას გაეგოთ. აი ამ ნერვიულობაზე ამეწიაში აქ არის. ამ მძიმე ისტორიის კიდევ უფრო უსიამოვნო პერიოდი ოპერაციის შემდეგ დაიწყო. მამაკაც, რომელსაც საშარდე ბუშტიდან ქსოვილოვანი წარმონაქმნი მოკვეთეს, ანალიზების საზღვარგარეთ გადაგზავნა გადაწყვიტა. თუმცა მანამდე ექიმების დანიშნულებით ქიმიოთერაპიის მკურნალობა დაიწყო და 5 კურსი ჩაიტარა. სულ ვალერი ბალახაძეს ქიმიოთერაპიის 18 კურსი ჰქონდა დანიშნული. ყოველი თერაპიის შემდეგ აი დაახლოებით 12 საათიანი სისხლდენა მქონდა რა, რომელიც კიდე ცალკე პრობლემა იყო. საკმაოდ დიდ პრობლემებს მიქმნიდა რა, ძალიან ჯანმრთელობაზე დიდი გავლენა იმოქმედა. ეს არის რაღაცა ჯოჯოხეთი. ჯოჯოხეთი ავადმყოფისთვის და ჯოჯოხეთი ოჯახის წევრებისთვის. ვინაიდან დედამ არ იცოდა, რომ მას ჰქონდა ავთვისებიანი სიმსივნე, მე ვიცახდი, რომ აქვს ცისტიტი და აქვს ცოტა რთული ფორმა. მაგრამ მე ხო უყურებდი 41 სიცხე, სისხლდენა, დაბლაგდია, ტკივილის განკრუნჩხვები აქვს, შოკურ მდგომარეობაში იყო. თქვას გავიგებდი, რომ ის ცოცხალი იყო. ღმერთს მადლობას ვუხდი. აი ეს ყველაფერი ტყუილად. ბალახაძეების ოჯახისთვის უცხოელი ექიმების დასკვნის მოლოდინი ჯოჯოხეთს გავდა. უროლოგიის ეროვნული ცენტრის ექიმების კვლევებიც და პოსტოპერაციული ანალიზებიც 3 ქვეყანაში გააგზავნეს. რამდენიმე კვირიანი ლოდინის შემდეგ პირველი პასუხები ისრაელიდან მოვიდა. ებრაელი ექიმების მიერ შესწავლილი ანალიზებით დადგინდა, რომ პაციენტ ვალერი ბალახაძეს სიმსივნე არ ჰქონდა, არც თბილისში ჩატარებულ ოპერაციამდე და არც ბუნებრივია ოპერაციის შემდეგ. უმძიმესი გზა კი, რომელიც მათ გაიარეს, ოჯახის მტკიცებით მანაგაძის სახელობის უროლოგიის ცენტრის ექიმების შეცდომა იყო. ერთი არასწორი დიაგნოზით ჩათვალეთ, რომ იღუპებოდა ოჯახი.
იმიტომ რომ ჩემი მშობლები ამას ვერ გადაიტანდნენ. ეს იცით როგორი გრძნობაა? უყურებ და ფიქრობ. ღმერთო, რამდენი დარჩა? მოვითხოვ სრული სიმკაცრით დაისაჯნონ უროლოგიის ცენტრის ყველა ის ექიმი, ყველა ის ხელმძღვანელი, რომლებიც ადამიანს აი ესეთ ჯოჯოხეთში აგდებენ. როცა ხარ სრულიად ჯანმრთელი, არ გაგაჩნია ესეთი დიაგნოზი და უცებ ხარ აღმოჩნდები ჯოჯოხეთში. ბალახაძის მძიმე ისტორიის ეს მხოლოდ ერთი მხარეა. უმძიმესი ბრალდებების საფუძველზე შაბათის მთავარი მანაგაძის სახელობის უროლოგიის ცენტრში მივიდა. ექიმი, რომელიც ოპერაციის შემდეგ მამაკაცს მკურნალობდა, გადამღებ ჯგუფს დაემალა. ბესო ხასაია არც სატელეფონო ზარებს პასუხობს. მთავარ არხს მხოლოდ ის ქირურგი გაესაუბრა, რომელმაც ოპერაცია ჩაატარა. ქირურგი არჩილ ჩხოტუა ამბობს, რომ წინა საოპერაციო კვლევებიც და ქირურგიული ჩარევაც ყველა წესის დაცვით ჩატარდა. ექიმს ეჭვიარეპარება, რომ ვალერი ბალახაძისთვის ოპერაცია მორფოლოგის დასკვნის საფუძველზე გადაუდებელი აუცილებლობა იყო და შარდის ბუშტზე არსებული ქსოვილოვანი წარმონაქმნი აუცილებლად უნდა მოკვეთილიყო. სხვა შემდგომ გართულებებზე კი ქირურგი ჩხოტუა პასუხისმგებლობას იხსნის. ნახე ის დიაგნოსტიკური კვლევები, რომელიც მას ჩატარებული ჰქონდა, ეს იყო საშარდის სისტემის ულტრასონოგრაფიული კვლევა, რომელმაც აღმოაჩინა ქსოვილოვანი წარმონაქმნი. ეს იყო შარდის ციტოლოგიური კვლევა, რომელიც ასევე აუცილებელია როგორც საერთაშორისო ევროპის უროლოგთა ასოციაციის პროტოკოლითა და გაიდლაინით, ისე ჩვენი ეროვნული სახელმწიფო სტანდარტით. პრაქტიკულად ეს სრულად ამოწურავდა იმ დიაგნოსტიკურ კვლევებს, რომელიც ამ პაციენტს ესაჭიროებოდა წინა საოპერაციო გამოკვლევის მიზნით. დამატებითი კვლევები, როგორც არის მაგალითად კომპიუტერული ტომოგრაფია, მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფია, ან სხვა გამოსახვითი ეგრეთ წოდებული კვლევები, აღნიშნულ პაციენტს არ ესაჭიროებოდა. ამ ისტორიის კიდევ ერთი უსიამოვნო მხარე დიაგნოსტირების გარდა ფინანსური ანგარიშწორებაცაა. პაციენტმა უროლოგიის ეროვნული ცენტრის ფინანსურ განყოფილებაში ოპერაციისთვის სოლიდური თანხა გადაიხადა. მას დამატებით ცენტრის დირექტორის ექიმ გიორგი მანაგაძისთვის ჰონორარიც მოსთხოვეს. სწორედ მანაგაძე უნდა დასრებოდა ოპერაციას. ოჯახმა ჰონორარი 250 ლარი გადაიხადა, თუმცა მოგვიანებით გაირკვა, რომ მანაგაძე იმ დღეს კლინიკაში საერთოდ არ იმყოფებოდა, რადგან კოვიდი ჰქონდა დადასტურებული. ჰონორარი მიღებული პრაქტიკა კლინიკებში, სამედიცინო დაწესებულებებში და მას კანონი არ კრძალავს. ის ექიმი არ იყო, გარკვეულ ექიმებს იდენტური ჰონორარები აქვთ ოპერაციას. ძირითადი თანხა, რომელიც გადაიხადა მან ოპერაციის, არ შედიოდა ექიმის ანაზღაურება? არა. ამ ორ დაპირისპირებულ მხარეს შორის დავასახლა შესაბამისი უწყებები გააგრძელებენ. ბალახაძის ოჯახმა ადვოკატი უკვე აიყვანა და რამდენიმე დღეში საჩივარს ჯერ ექიმთა რეგულირების კომისიას წარუდგენს, რომლის შემდეგაც უკვე პროკურატურას მიმართავს. პაციენტი ბალახაძე ამბობს, რომ ოპერაცია არასწორი დიაგნოზის საფუძველზე ჩაუტარეს, რამაც შემდგომმა მკურნალობამ მისი ჯანმრთელობა კიდევ უფრო დააზიანა. მე ვფიქრობ, აქ ადგილი გვაქვს ფულის გამოძალვასთან. ყალბი დიაგნოზი არ ამგონი ეს იყო შეცდომა სამწუხაროდ. ეს კანონდაროებია დანაშაულია. სიცოცხლე დანაშაული. და უნდა ითქვას ისიც, რომ ამ ექიმებმა ვერ შეძლეს წარმოედგინათ ლაპარასკოპიული ჩანაწერი, რომელიც ყველანაირ შეკითხვას მოხსნიდა. ესეთი ჩანაწერი უბრალოდ არ აღმოჩნდა, რაც ბუნებრივია კიდევ უფრო მეტ ეჭვს ბადებს და აქვე მინდა გავამხნევო ყველა ის პაციენტი, რომელიც ნამდვილად ებრძვის კიბოს, კიბო ნამდვილად არ არის განაჩენი და მინდა გავამხნევო მათი ექიმებიც, ისინი, ვისთვისაც ადამიანების სიცოცხლე სულ ერთი არ არის და ვისაც ადამიანები უბრალოდ ფეხებზე არ ჰკიდია. და გავაგრძელებთ გამოშვებას უკვე იმ დევნილი ოჯახების პრობლემებზე საუბრით, რომლებიც სასწაულით გადაურჩნენ პეკინის გამზირზე დატრიალებულ ხანძარს, იქ გაჩენილ ხანძარს, იქ დატრიალებულ ტრაგედიას სასწაულით გადარჩნენ, მაგრამ აღმოჩნდნენ ღია ცის ქვეშ. მას შემდეგ, რაც თბილისის მერიის მიერ უზრუნველყოფილი საცხოვრებლის ვადა ამოიწურა, დევნილებს იმ საერთო საცხოვრებელში მოუწიათ დაბრუნება, სადაც მასშტაბურმა ხანძარმა გაანადგურა ყველაფერი. კედლები კი წყლით და ნესტის სუნით არის გაჟღენთილი, რადგან იქ ბუნებრივია ხანძარს მაშველები აკრობდნენ. ალტერნატივად ხელისუფლება 300 ლარიან დახმარებას თავაზობს, თუმცა როგორ უნდა იქირაოს ამ მიზერულ თანხად მაგალითად მრავალშვილიანმა ოჯახმა საცხოვრებელი ფართი, ამაზე როგორც ჩანს ხელისუფლებაში არავის უფიქრია. მე ავადმყოფი ქალი.
სად ვიცხოვრო? ამეღამ ვართ დღეს ჩვენ გარეთ ვართ. ღამის გათევის პრობლემა ნონა ხუბუას ხუთსულიან ოჯახს მას შემდეგ შეექმნა, რაც პეკინზე ტექნიკური უნივერსიტეტის ყოფილ საერთო საცხოვრებელში გაჩენილი მასშტაბური ხანძრის ჩაქრობის შედეგად მისი ბინა წყლის ჭაულმა სრულად გაანადგურა. ახლა ჯერ ხანძარს და შემდეგ წყალს გადარჩენილი ნივთები ასე მუყავს ყუთებში უწყვია, რადგან არ იცის როდის და სად მოუწევს ცხოვრების გაგრძელება. თბილისის მერიის მიერ 2 დღით უზრუნველყოფილი საცხოვრებლის ვადა ამოიწურა, რის შემდეგაც ნამწვითა და ნესტის სუნით გაჟღენთილ კორპუსში დაბრუნება მოუწია. ამბობს, რომ მთავრობა ბინის საქირავებლად 300 ლარიან დახმარებას დაპირდა, თუმცა არ იცის სად შეიძლება ხუთსულიანი ოჯახისთვის ამ თანხით საცხოვრებელი ფართის ქირაობა. ეს სველი კედლები, წყარდი ქვებით, ყველაფერი საწოლი, ყველაფერი განადგურებულია, ჩვენ არაფერი არ აგვაქვს აქ. რო დავწვეთ, მაგის საშუალება არ აგვაქვს ოჯახში, წყალია ყველგან. ლოგინი, ყველაფერი, სველი გვაქვს, ყველაფერი ვევწვებით. ტელევიზორი გადაიწვა. მაცევარი გადაიწვა. მე ვერ ვიქირავებ 300 ლარად ბინას. არ არის 300 ლარიანი ბინა. მე თვითონ ავამყოფი ქალი ვარ, ყველა მისის. ტოლვილები ვართ, მეორეჯერ გავხდი ტოლვილი. ჭერი ყველაფერი ნახეთ რა დაზიანება, წყალია ჩამოსული უბრალოდ. ხუბუების ოჯახის მსგავსად ხანძრის ჩაქრობის დროს დაზიანდა ნონა ვეკუას ბინაც. წყალმა ჩამორეცხა ჭერისა და კედლის საფარი. თუმცა მთავარი პრობლემა ახლა გაუსაძლისი სუნია. ამბობს, რომ ჯანმრთელობა ხელს არ უწყობს, ამიტომ ნამწვისა და ნესტის სუნით გაჟღენთილ ბინაში ვერ გაჩერდება. 300 ლარად ფართს ვერც ის ქირაობს, ამიტომ იძულებულია ნათესავებს შეაფაროს თავი. ასეთივე მდგომარეობაში არიან ამ კორპუსის სხვა მცხოვრებლებიც. ვერ გავჩერდე, აქ ფიზიკურად ვერ გაჩერდები, სუნია კატასტროფული. გაჯისუნი და იმ ნამწვრის სუნი და ყველაფერი და ვერ ჩერდები აქ. ვერავარ კარგი, წყალიც არა გვაქვს, შუქიც არა გვაქვს, დაბასად გავჩერდეთ. ისევ წავალ ჩემთან რა ვქნა. და რამდენიმდე მომიწევს ისიც აკითხავია. 30 წელი ვაკოციწებდი მოურჩი, მეგონა ყველაფერი და არა გაგვიკეთეს. ეს უკვე მეოთხეჯერ ვარემონტებთ ამას. ჭერია განადგურებით, წყალი ორივე მხრიდან ხო წამოვიდა. ჭერი, იატაკი, კედელი ეგ არის განადგურებული. და ახლა მებელი ზოგი გავაშო, ზოგი ისა და რა ვიცი რაც არის. უშინაცი იყვნენ. აღწერეს რა გჭირდება და რა არა და ველოდებით, მაგრამ სუნია შვილო საშინელებათან მე ასმატიკი ვარ. სხვა პრობლემები აქვთ ამ კორპუსის სხვა სართულის მცხოვრებლებსაც. მათი ბინები ხანძარმა სრულად გაანადგურა. მასშტაბური ხანძრიდან 3 დღის შემდეგ კი ადგილი ასე გამოიყურება. ადგილობრივები გვიყვებიან, რომ მუნიციპალურ სამსახურს ნაგავი გააქვს, თუმცა დღის განმავლობაში მხოლოდ რამდენიმე საათს მუშაობენ. ვისაც წასასვლელი არსად აქვს, ისევ დამწვარ ბინაში რჩება და სიცოცხლისთვის საჟის ჰაერს სუნთქავს. 300 მოგცეს დარჩენილ და დავამატოთ ჩვენ თვითონ. ანუ 300 ლარი მოგცეს, ხო? აი, რა მაინტერესებს, რამდენად რეალურია 300 ლარად ბინის ქირაობა, თუნდაც ამ კორპუსში? არანაირად. და იმიტომ რჩებით ისევ აქ? ო, აბარა, წყალი არ არის, შუქი არა. მამა ჩემი ვერ მოყვა, მამა ჩემი დასწანა. გადაარჩინეთ თუ არა რაიმე ნივთები? არა, რას გადავარჩინეთ, თვითონ ძილს გადავარჩინა. ვინ უნდა უზრუნველყოს დაზარალებული ხალხის საცხოვრებელი ფართებით და არის თუ არა საკმარისი ბინის საქირავებლად გამოყოფილი 300 ლარი. ამ კითხვით ჯერ თბილისის მერიას მივმართეთ, თუმცა გვითხრეს, რომ ეს აფხაზეთის მთავრობის მოსაგვარებელია. აფხაზეთის მთავრობაში დაგვიდასტურეს, რომ დევნილების დახმარება მათი საზრუნავია, თუმცა შეიძლება თუ არა 300 ლარად ბინის ქირაობა, ეს კი უკვე თავად ხალხის პრობლემაა. ჩვენ დევნილები ვინც იყვნენ 3 თვის განმავლობაში 300 ლარს ვურიცხავთ. თუ არ არის საკმარისი, ეს ჩვენთვის არ მოუმართათ. ჩვენთან აი ამ პრეტენზიები ამ დევნილ ოჯახს არ გამოვხატიათ. სანამ ერთი სახელმწიფო სტრუქტურა მეორესთან არკვევს, ვის რისი გაკეთება ევალება, პრობლემა უცვლელი რჩება. პეკინის 41 ნომრის მცხოვრებლები ფიქრობენ, სად მოუწევთ ხვალ ახალი დღის შეხვედრა. ამასობაში კი ეს ადამიანები უბრალოდ ღიად ცის ქვეშ არიან და არ იციან სად წავიდნენ, სად გაათენონ ღამე. ორთვეზე მეტია გოგი წულაია ციხეშიძის. უმძიმესი ბრალდებით დაპატიმრებული პოლიტიკოსი მიიჩნევს, რომ ის ივანიშვილის პირადი პატიმარეა. ამბობს, რომ მის წინააღმდეგ პროვოკაცია განხორციელდა და ეს პროვოკაცია დაიგეგმა სწორედ მას შემდეგ, რაც მან ბერა ივანიშვილს პერფორმანსით მიმართა.
ცხადია, საზოგადოების მაღალი ინტერესის და წაყენებული ბრალის სიმძიმიდან გამომდინარე, ყველა ველოდებით, რომ ძიების სტანდარტი იმაზე გაცილებით მაღალი იქნება, ვიდრე სამწუხაროდ ხელისუფლებამ ბოლო წლების განმავლობაში მიგვაჩვია. მოკლედ, გოგი წულაიამ რამდენიმე დღის წინ ციხიდან დაგვირეკა და გითხრა, რომ საპატიმროში ახალ პარტიას ქმნის და საკმაოდ სერიოზული გეგმებით აპირებს თვითმმართველობის არჩევნებში ჩართვას. ვიბრძოლებ აუცილებლად, რომ ამ ხელისუფლებამ ვერ აიღოს 53%. თითქმის სამთვიანი პატიმრობის შემდეგ გოგი წულაიამ პოლიტიკური პარტიის შექმნა დააანონსა. წულაია ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში ბრძოლას საპატიმროდან აპირებს. რა ერქმევა ახალ პარტიას ჯერ არ ამბობს, თუმცა აცხადებს, რომ უახლოეს დღეებში დარეგისტრირდება. თავად იქნება თავმჯდომარე და ადგილობრივი თვითმმართველობისთვის საკუთარ კანდიდატურას ქუთაისში დააყენებს. ქუთაისში ვიქნები აუცილებლად სათავეში ციხიდან უფრო მეტს მივახცევ. ვიდრე გარეთ ყველანაირად ვეცდები, რომ 53% კი არა 35% ვერ აცილდნენ ესენი და ვერც აცილდებიან. სამართალდამცველებმა წულაია 17 მარტს დააკავეს მას შემდეგ, რაც შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით მან ნაქირავებ ბინაში ნაცნობ ქალზე იძალა და წულაია დარწმუნებულია, რომ ის ბიძინა ივანიშვილის პირადი პატიმარია და პროვოკაცია მოუწყვეს, რადგან მისი დაკავების ფაქტი საერთოდ დაემთხვა ოპოზიციონერის მიერ ცნობილ პერფორმანს ბერა ივანიშვილის გინებასთან დაკავშირებით. ამას კი თავის მხრივ წინ უძღოდა მედიაში სკანდალური აუდიო ჩანაწერის გასაჯაროება, სადაც ბერა ივანიშვილი, ირაკლი ღარიბაშვილი და ანზორ ჩუბინიძე 15 წლის არასრულწლოვნის დასჯას განიხილავენ ბერასთვის არასასიამოვნო კომენტარის გამო. გლდანის ციხეში მყოფი წულაია მეხუთე დღეა შიმშილობს და საქმის სამართლიანად გამოძიებას მოითხოვს. ეს არის მეხუთე დღე და ვაგზელებ სულ სიმშილს, ვიღებ მარტო სითხეებს, არ ვიღებ წამლებს, უწოდებ ხელისუფლებას, რომ დამინიშნოს სამართლიანი პროკურორი და სამართლიანი მოსამართლე. ვიძინა ივანიშვილი იგი ვარ პატიმარი, რა თქმა უნდა ვარ პოლიტიკური პატიმარი. ესაა თითიდან გამოწეული, ხო იცი და საერთაშორის ის ასმათი ჩოუსვიათ მოწვის დაცვის პროგრამაში. ამნაირად არ ესვამენ არავის. ერთხელ ნიშნავს, რომ შეკრული არის ამ ხელისუფლებასთან და მოგზავნილი იყო, გამოიყენენ, მომიწვენ ეს ყველაფერი რა. ქუთაისში მცხოვრებლები ფიქრობენ, რომ გოგი წულაიას დაკავება შემთხვევითი არ არის, ეს მის პოლიტიკურ აქტივობას უკავშირდება და მისმა ქმედებამ კონკრეტული მაღალჩინოსნების გაღიზიანება გამოიწვია. გოგი წულაია, როზის მაგი პოლიტიკური ამბავია. არასწორია, მაგრამ რას მოხდა და იქალმა რას გააკეთა და რა ფული ეიღო და რა მოუწყვეს გოგის, ეგი მთელმა საქართველოს მსოფლიომ კიდე აწყობდა წულაიას დაკავება, ახაც თითიც ვერ დავები, მაგრამ ამ ჩვენ თავრობის წევრებს. მე ველოდი მის დაკავებას, რაღაცა ინციდენტი რომ შეხვდებოდა, მოლოდინი იყო მაგის. დინების საწინააღმდეგოდ წავიდა. მაგის დაჭერა უნდოდათ, მომენტი იშოვნეს, დაიჭირეს მომენტი და აგეს იმაზე ყველაფერი. ძალიან კარგი პიროვნება და კარგი ადამიანია. რაღაც მიზეზი გამოუძებნეს, დიახ, მიზეზი რომ მოიშორონ, როგორ ვიცი მართლა სიტყვის არ ალაპარაკი. დაკავებული პოლიტიკოსის მეგობრებისა და ახლობლებისთვის გაუგებარია, რატომ არ დააკმაყოფილა მოსამართლემ შუამდგომლობა პატიმრობის გირაოთი შეცვლის შესახებ. ქუთაისელები წულაიას უდანაშაულობაში დარწმუნებული არიან, ამბობენ, რომ ის ივანიშვილების ოჯახის პირადი პატიმარია. მას სოლიდარობას უცხადებენ და მოითხოვენ გირაოს საფუძველზე გათავისუფლდეს, თუმცა ქართული ოცნების მმართველობის პირობებში მათ ამის იმედი არ აქვთ. გოგი წულაია არ არის კრიმინალი და არ არის ისეთი დამნაშავე, რომელიც საშიში იქნებოდა მოსახლეობისათვის და მოქალაქისათვის. გოგი წულაია არის პოლიტპატიმარი, ყველასთვის კარგად ცნობილია, რომ ის პერფორმანსის გამო, ბერას გინების გამო არის დაჭერილი. ჩვენ მისი მეგობრები ყველანი სოლიდარობას უცხადებთ და თხოვთ შუამდგომლობის სახით, რომ გირაოს სახით გოგი წულაია გამოშვებული იქნას ციხიდან. სოლიდარობას უცხადებთ. გოგი არის udanașaulă. Dar ușoven, რა თქმა უნდა, არ უშვებენ იმ მიზეზის გამო, რომ ის არის პოლიტპატიმარი. და არის ივანიშვილების ოჯახის პატიმარი. და მოსამართლეს არავინ არ ეკითხება არაფერს, არც პროკურორს არავინ არ ეკითხება არაფერს, რასაც ეტყვიან, აკეთებს იმას. წულაიას უფლებადამცველი საქმეში არსებულ დარღვევებზე საუბრობს და განმარტავს, რომ წარდგენილი ბრალდებისთვის საკმარისი მტკიცებულებები არ არსებობს. ამიტომ დარწმუნებულია, რომ წულაიას საქმე პოლიტიკურად მოტივირებულია და მის უკან კონკრეტული მაღალჩინოსნების ინტერესები დგას. საქმის არსებითი განხილვა საქალაქო სასამართლოში 31 მაისს დაიწყება და ადვოკატი პირველ რიგში დარბაზიდან გაძევებული ბრალდებულის დაბრუნებას მოითხოვს. შემდეგ კი გირაოს თაობაზე შუამდგომლობას კვლავ დააყენებს. აქვს უმძიმესი დაავადებები. პლუს ამას ერთვის რომ მეორადი შიმშილობა ეხლა
და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ მედიკამენტებსაც არ ღებულობს და არის საფრთხე, რომ მის ჯანმრთელობის მდგომარეობა ძალიან სერიოზულ ფაზაში შევიდეს. არ არის საქმეში საკმარისი მტკიცებულებები იმ ბრალდების, რაც მას აქვს წარდგენილი. უამრავი დარღვევებია გამოვლენილი. სასამართლო ადეკვატურ რეაგირებას არ აკეთებს არც ერთ დარღვევაზე. პრეცედენტი ასეთი კატეგორიის საქმეზე პატიმრობის შეფარდების ჯერჯერობით არ არსებობს და გამონაკლისია. გოგიწულა, პოლიტიკის გარდა შეუძლებელია რამე დაინახოს საფუძვლად. მოტივაციაც პოლიტიკურია, საფუძველიც პოლიტიკურია. იქ პირველი შეუძლო გვექნება, რომ გიორგი გაძევებულია სხვათ დარბაზიდან და დაბრუნდეს. აი როცა დააბრუნებს დარბაზში შემდეგ იქნება რა თქმა უნდა პირველი შემოდგომობა, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუარესებულია და ეს არის ახალი გარემოება, რომელიც აღკვეთი კონცეფციის შეცვლის საფუძველი იქნება. გოგი წულაიას ბრალდება სასჯელის სახედ 4-დან 6 წლამდე თავისუფლების აღკვეთას გულისხმობს. რამდენიმე დღეში სასამართლომ უნდა გადაწყვიტოს, გაათავისუფლებს წულაიას 5,000 ლარიანი გირაოს საფუძველზე, თუ მას ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში გლდანის ციხიდან მოუწევს ბრძოლა. ნახოთ როგორ განვითარდება ეს საქმე, თუმცა ფაქტია, რომ გარკვეული პერიოდი მაინც ციხიდან მიმდინარე საარჩევნო კამპანიას მივადევნებთ თვალს. ყოველ შემთხვევაში გოგი წულაიას განცხადება ამისი თქმის საფუძველს გვაძლევს. მოკლედ, ასეთი იყო მთავარი შაბათს დღეს, ერთმანეთს ზუსტად ერთ კვირაში შევხვდებით, ჩვენს ეთერს კი ახლა ახალი შაბათის შოუ განაგრძობს. ნახვამდის.